მისდევ გადაცემათა ციკლს, ვამსხვრეთ რუსულ მითებს, ქმნით საქართველოს სახელმწიფოს. გადაცემების ამ ციკლის გაჟღერება დაგეგმილი მაქვს ასევე რუსულ და ინგლისურ ენებზე. გადაცემების პოვნა შესაძლებელია YouTube-ზე სახელწოდების აკრეფით. გიორგი აპრიდოლიძე, ეს უნდა იყოს ლათინური ასოებით აკრეფილი და დიდი ასოებით. ეს შეეხება ყველა გადაცემებს, ჩემ ყველა გადაცემას. ასევე ორი წერტილი მერე ჭყალებში ვამსხვრებთ რუსულ მითებს, ქმნით საქართველოს სახელმწიფოს. რასაც ახალი გადაცემის შემდეგ დაემატება სახელწოდება ნაწილი პირველი, ნაწილი ორი, ეს პირობითად, რა თქმა უნდა, ან სხვა სახელწოდება, რომელსაც წინასწარ შეგატყობინებთ ყოველი გადაცემის ბოლოს. თუ პრობლემები გაგიჩნდებათ YouTube-თან დაკავშირებით, მიმართეთ მასში გარკვეულ ადამიანებს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის შემდეგი ოპერაციების ჩატარება. მოწონებისა და აუდიტორიის მოსაზიდად დააჭირეთ იმ ვიდეოს ქვემოთ მოთავსებულ ღილაკებს. მოწონების შემთხვევაში ზემოთ აწეული თითი მოწონება, არ მოწონების შემთხვევაში ქვემოთ დაწეული თითი არ მოწონება, გასაზიარებლად ის არის გაზიარება, რითიც ვიდეოს გაუზიარებთ სხვებს. სასურველია რაც შეიძლება მეც 5, 10, 15, 20, თუ ნაკლები ეგეც პრობლემა არ არის. ასევე გამოსაწერად ლათინური ასოებით ჩაწერილ, შავ-ჩარჩოში ჩაწერილ subscribe-ს, რომელიც შეგატყობინეთ ჩემი ახალი ვიდეოს გამოქვეყნების შესახებ. თქვენი მოსაზრებები თუნდაც ჩემთვის მიუღებელი, სასურველია კონკრეტული ფაქტებით გამაგრებული და დასაბუთებული, შეგიძლიათ ჩაწეროთ კომენტში. ვიმეორებთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. თუ ვიდეო ჩამაწერის ნახვის შემდეგ დაგაინტერესებთ იგი და აუცილებლად მიიჩნევთ გადაცემების ამ ციკლის გაგრძელებას, გთხოვთ შეძლების დაგვარად. მინიმალურად მაინც შეეწიოთ მას შემდეგ ანგარიშზე. საქართველოს ბანკი, ანგარიშის ნომერი აქ არის მითითებული. ვიმეორებთ დაინტერესების შემთხვევაში და შეძლების დაგვარად. დამატებითი ინფორმაციის მისაღებად ან რაიმე საკითხის დასაზუსტებლად მომმართეთ Facebook-ზე. გიორგი აპრიდოლიძე, ეს უნდა იყოს აკრეფილი ლათინური ასოები და დიდი ასოები, ან გიორგი ორჯონიკიძე აპრიდოლიძე, ესეც ლათინური და დიდი ასოებით. ან მეილზე gogi@apridolize gmail.com. სანამ ძირითად თემაზე გადავიდოდე, მინდა ზოგადად მიმოვიხილო რუსეთის მიერ საქართველოს 225 წლიანი დამახინჯებული ისტორია, რომელიც დიდ დაბრკოლებას უქმნის ქვეყანას საბოლოო მიზნის მიღწევაში. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორეს და საქართველოს პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას ამ ორი დიდი პიროვნების სიტყვებით მინდა დავიწყო YouTube-ზე სპეციალური გადაცემების ციკლი, ეგრეთ წოდებული რუსულ-ქართული ძმობისა და მეგობრობის დიდი სიყალბის შესახებ. საერთო სათაურით ვამსხვრებთ რუსულ მითებს, ქმნით საქართველოს სახელმწიფოს. არ შეიძლება არ დაეთანხმოს საქართველოს პატრიარქის ილია მეორეს ინიციატივას საქართველოს ისტორიის გადახედვისა და ახლებურად დაწერის შესახებ. მართლაც, თუ გვინდა დავზლიოთ შეცდომები, სწორად დავგეგმოთ მომავალი, აუცილებელია რეალური და არა დამახინჯებული წარსულის ცოდნა, რომელსაც რუსული პროპაგანდა ავრცელებდა ამ ხნის მანძილზე და რომლის მიზანია რუსეთის აგრესიის გამართება და მის საქართველოს ხსნელად გამოყვანა. ზვიად გამსახურდია ამბობს, თუ გსურს ერი ან ადამიანი გახსნა და გადააგვარო, მას არა მხოლოდ უნდა დაამიწყო წარსული, არამედ უნდა გაუყალბო იგი. თავისი ჭეშმარიტი გმირები მორწმოქმედება და უნიათო კაცუნებად უნდა დაუსახო. მედროვენი და მოღალატენი კი გმირება. დიახ, სწორედ ამას აკეთებდა რუსეთი ამ 225 წლის მანძილზე. აქედან ჩვენი ზიგზაგური ცვლა, მრავალრიცხოვანი შეცდომები, რომელიც საშუალებას არ გვაძლევდა დროულად მიგვეღწია დასახული მიზნისათვის. აქედან გამომდინარე, გადასახედია რუსი შოვინისტების მიერ მე-18 საუკუნის მეორე ნახევრის, მე-19 და მე-20 საუკუნის 1917 წლამდე კონიუნქტურული მიზნით დამახინჯებული ისტორია.
ასევე მთლიანად გადასაწერია რუსი ბოლშევიკებისა და მათი ქართველი კოლაბორაციონისტების მიერ სრულიად დამახინჯებული 1918-1921 წლების დამოუკიდებელი საქართველოსა და სსრ კავშირისა და ოკუპირებული საბჭოთა საქართველოს ისტორია, ისევე როგორც რუსეთის 1991 წლის 22 დეკემბერს განხორციელებული ინტერვენციის შედეგად მიჩქმალული დამოუკიდებელი საქართველოს 1990-1991 წლების მისი დამხობლი პრეზიდენტის ზვიადგამსახურდიასა და კანონიერი ხელისუფლების ისტორია. მე ჩემი გადაცემების სათაურში ხაზს უსვამ რუსული მითების ხრევას. დიახ, უნდა დაიმსხვრას რუსული მითები, ვინაიდან ეს სიყალბე 2 საუკუნეზე მეტია რკინის გუმბათივითაა გადაფარებული ქართველებზე. საშუალებას არ აძლევდა და აძლევს მათ დაენახათ რეალური ფაქტები, სწორად შეეფასებინათ მოვლენები, რის გამოც არ ხერხდებოდა ეროვნული თავისუფლების საქმის ბოლომდე მიყვანა. სწორედ ამ მითებზეა დაფუძნებული რუსეთისა და მეხუთე კოლონის ბატონობა საქართველოში, რომლის მიხედვითაც ჩვენს ჩრდილოეთ მეზობლებს მხოლოდ სიკეთე და აყვავება მოუტანია საქართველოსათვის. რუსი პროპაგანდისტების და მითი ქართველი ამსონების თქმით, რუსეთს დაუხსნია სახელმწიფოებრიობის გაუქმებისაგან, ირანიზაციისაგან და გათურკებისაგან, ისლამიზაციისაგან, ქრისტიანობისა და ერის დაკარგვისაგან ჩვენი ქვეყანა უმძიმესი მდგომარეობიდან გადაურჩენია მისი ეკონომიკა, სოფლის მეურნეობა, ვაჭრობა, გაღატაკებისაგან და შიმშილისაგან ფიზიკური განადგურებისაგან მისი მოსახლეობა, სიმდელიდან გამოუყვანია ქართული განათლების სისტემა, მეცნიერება და კულტურა. მართალია ბოლო წლებში ბევრი გაკეთდა ამის გასაბათებლად, მაგრამ საზოგადოება ისევ იმყოფება იდეოლოგიურ მარტოხებში, რის გამოც არასწორ ნაბიჯებს დგამს დამოუკიდებელი სახელმწიფოს მშენებლობაში. ამ სიცრუის განბათილებას მიეწოდება პერიოდების მიხედვით განაწილებული გადაცემები, რომლებიც წარმოადგენენ რუსეთის სიცრუისა და მითების მძელ და უწყვეტ ჯაჭვის რგოლებს. ამიტომ არ შეიძლება რომელიმე მათგანი სამოგდება, ვინაიდან გაუგება რხდის ამ აგრესიული პოლიტიკის ვერაგულ არს. ეს გადაცემები იქნება მამხილებელი პასუხები რუსების მიერ ცენზურის ქვეშ დაწერილ ორსაუკუნებრივ უალტერნატივო ისტორიაზე. მათთან ერთად რუსეთუნის მიერ გავრცელებულ ტყუილებსა და ცილის წამებაზე, რომელშიც ამის საპირისპიროდ გამოყენებული იქნება სანდო წყაროებზე დაფუძნებული უტყუარი და სანდო მასალები. მეფის რუსეთის ბოლო წლების საბჭოთა დამოუკიდებლობის პერიოდზე საუბრისას ვაპირებ გამოვიყენო პირადად ჩემი და ჩემი ნათესავების, ახლობლებისა და თანამედროვეების უშუალო ნანახი ან გადმოცემული ამბები. ასევე გამოვიყენებ მოსახლეობის და ფეისბუქის მეგობრების მიერ მოწოდებულ მასალებს, რისთვისაც გავავრცელ სპეციალურ კითხვარებს. რუსები ხშირად ახშობდებს გამოთქვამენ, რა პრეტენზია აქვს ქართველებს რუსეთთანო, რატომ არ გვიფასებენ ამდენ სიკეთეს, რატომ არიან ასეთი უმადურები ჩვენს მიმართ. ეს იმიტომ ხდება, რომ ესაა მათ მიერ დაწერილი გაუკუღმართებული ისტორიის შედეგი, რომელიც თვითონვე დაიჯერეს ტყუილები. თითქოს რუსებს გადაურჩენივად მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში, მე-19 საუკუნეში და მე-20 საუკუნის დასაწყისში ფიზიკური განადგურებისაგან, მართლმადიდებელი სარწმუნოების, ერისა და კულტურის დაკარგვისაგან, ისლამიზაციის, ირანიზაციისა და გათურკებისაგან. რუსი ბოლშევიკების თქმით, რომლებსაც ხარს უჭერენ ქართველი თანამოსაქმეები, თურმე მათ აგვაცილეს 1918-1921 წლებში მათივე ტყუილზე შეწყსული დამოუკიდებლობის წლებში ბოლშევიკების მცდარი მართვის შედეგად გამოიწვია ეკონომიკური კატასტროფა. დაგვიწვეს ეგრეთ წოდებული იმპერიალისტური სახელმწიფოების დაპყრობისაგან და ავიწყდებათ რუსეთში ბოლშევიკური მმართველობის დროს და მათი მცარი ექსპერიმენტის გამო 1918-1922 წლების შიმშილის დროს დაღუპული ათობით მილიონობით ადამიანი.
მათი მტკიცებით 1921 წლის 25 თებერვლიდან 1990 წლამდე საბჭოთა კავშირში ყოფნით საქართველო გახდა აყვავებული ქვეყანა, განვითარდა ეკონომიკა, სოფლის მეურნეობა, დამყარდა საზოგადოებრივი წესრიგი, გახდა დაცული გარშე და შინაგანი მტრებისაგან, მკვეთრად ამაღლდა მოსახლეობის კეთილდღეობა, იმათა მისმა რაოდენობამ ჰქონდა უფასო, თანაც მაღალი დონის ჯანდაცვა და განათლების სისტემა, გაიფურჩნა მეცნიერება და კულტურა, პიკს მიაღწია სპორტსმენთა წარმატებებმა და ვერ პასუხობენ კითხვას, თუ ასეთი კარგი და იდეალური იყო, რატომ დაინგრა მათი სახელმწიფო, სსრ კავშირი, მისი ეკონომიკა, სოფლის მეურნეობა, აყვავებული საქართველოს მის რუსეთთან ერთად ავრცელებდა და ავრცელებს ქართველები დაკომპლექტებული რუსული მეხუთე კოლონა, რითაც ხელს უწყობს მათი ბატონობის გახსნას ჩვენს ქვეყანაში. გაქრისტიანებული საბჭოელები სსრ კავშირის დანგრევაში ადანაშაულებენ აშშ-სა და დასავლეთს, რომლებმაც სინამდვილეში ყველანაირად შეუწყეს ხელი რელიგიის, საქართველოს შემთხვევაში მართლმადიდებლობისა და მისი ავტოკეფალიის აღდგენას, რაც მთავარია მათ მსოფლიო ეკლესიების მიერ აღიარებას. აშშ-სა და დასავლეთის მიერ საბჭოთა სისტემის დანგრევას მისდევიან და საკუთარ თავში არ ეძებენ პასუხისმგებლობას, რომ სწორედ მათი ცუდი მუშაობებით და უხარისხო პროდუქციის მასობრივი გამოშვებით, არალეგალური შემოსავლებით, ბიუჯეტის დარღვით, საბჭოთა კანონების მუდმივი დარღვით თვითონვე გამოუთხარეს საფუძველი საბჭოთა ეკონომიკას და საბჭოთა სისტემას, რაც შეეხება ქართველების დაცულობას რუსეთის შემადგენლობაში შესვლის შემდეგ, დაითვალონ თვითონ კომუნისტებმა და ჩეკისტებმა, წითელი ინტელიგენციის წარმომადგენლებმა, რუსული ორიენტაციის სასულიერო პირებმა, რამდენი ქართველი კომუნისტი, თვითონ კომუნისტებზეა ლაპარაკი, ჩეკისტი, სასულიერო პირი, ინტელიგენციის წარმომადგენელი, რიგითი მოქალაქე ემსხვერპლა რუსულ საბჭოთა რეპრესიებს, ასევე რუსეთის ინტერესებში წარმოებულ ომს. და თუ ასეთი კარგი იყო საბჭოთა კავშირი, რატომ არ დაიცვეს თავიანთი ბელადი სტალინი, რომელსაც ჯერ მხურვალედ უკრავდნენ ტაშს და მერე გაიტრუნენ, როცა მათივე თქმით მოღალატე ხრუშჩოვი აკრიტიკებდა მას, როცა ახალგაზრდებს ხვრებდნენ 1956 წლის 9 მარტს. რატომ არ აიმაღლეს მათ ხმა 70-იან, 80-იან წლებში შევარდნაძის მასობრივი დაჭერების დროს? რატომ არ მოაწყვეს მასობრივი აქციები, როცა როგორც ისინი ამბობენ, გორბაჩოვი ანგრევდა მას სასიხადულო საბჭოთა კავშირს? ციკში ვამსხვრებთ რუსულ მითებს, ქმნით საქართველოს სახელმწიფოს, საუბარი იქნება როგორ ქმნიდა ყველა პერიოდში ერთნაირი სცენარით რუსეთი საქართველოს დაპყრობის ნიადაგს, აწარმოებდა მის წინააღმდეგ მუდმივ ექსპანსიას, მეთოდებს, რომელსაც იყენებდა იგი, ამახინჯებდა ფაქტებს და ისტორიას, ხალხის დასაბნევად სპეკულირებდა მართლმადიდებლობით, ანუ ეგრეთ წოდებული ერთმორწმუნეობით. ყიდულობდა, ემუქრებოდა ან აშანტაჟებდა საქართველოს მოქალაქეებს, მათი ყველაზე დამყოლი ნაწილიდან ქმნიდა თავისი ინტერესების განმახორციელებელ მეხუთე კოლონას, მისი საშუალებით საქართველოს მოსახლეობას ახვევდა თავს რუსულ პროპაგანდისტულ შტამპებს, ჯერ იდეოლოგიურად იმონებდა, მერე კი ფიზიკურად იპყრობდა მას. ეს გადაცემები იქნება პასუხი და იმის ჩვენება, რამდენად შორსაა რუსების მიერ ამ 2 საუკუნეზე მეტ მანძილზე საქართველოს მოსახლეობაზე ჯერ კიდევ პატარა ასაკიდან თავსმოხვეული სიცრუეები სინამდვილესთან. როგორც ცდილობდნენ და დღესაც ცდილობენ ისინი შავ ფერებში დახატონ ქართული დამოუკიდებელი სახელმწიფოები, რომლის შველაც მხოლოდ რუსეთშია. ეს დიდი სიცრუე ღრმადაა გამჟღარი ქართული საზოგადოების საკმაო ნაწილში. მისი დაძლევა ხდება ნელა და მტკივნეულად უამრავი შეცდომების დაშვების შემდეგ, ქვეყნის კეთილდღეობისა და დიდი მსხვერპლის ხარჯზე. ქართული საზოგადოების საბოლოო ზომბირება ხდებოდა ოკუპაციის დროს, დაშინებისა და იდეოლოგიური ზეწოლის ქვეშ, როცა ალტერნატიული აზრის უქონლობის პირობებში ყალიბდებოდა გაორებული აზროვნება, მოსახლეობას ართმევდნენ ნამდვილ ისტორიას, პოლიტიკური აზროვნების უნარს, საკუთარი არჩევნების
გაკეთების უფლებას, აზროვნების გაორება. ესაა, როცა ერთ პიროვნებაში თავსდება ორი საპირისპირო ურთიერთგამომრიცხავი საწყისი. ერთის მხრივ ესაა საქართველოს მოქალაქეების აზროვნების გენეტიკური საწყისი, მის ბუნებაში მყარად გამჯდარი სამშობლოს სიყვარული, დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისაკენ დაუოკებელი სწრაფვა, ანუ ქართველების ურყევი, განუყოფელი და მარადიული თვისება, რომელსაც ოკუპაციის პერიოდში მის გასაბათილებლად რუსი აგრესორების ფიზიკური ზეწოლის ქვეშ, მკაცრი ცენზურის წნეხის ქვეშ დაემატა რუსების მიმართ მადლიერების გზობის ჩამოყალიბება ძალადობით, საქართველოს მოსახლეობის სიყალბითა და დამახინჯებული ისტორიული ფაქტების გონების დაბნევა, ანუ ურთიერთსაწინააღმდეგო აზროვნების შერწყმა, ამას მოყვა მოსახლეობაში რუსული და საბჭოთა სკლეროზის ჩამოყალიბება, ანუ რუსების და კომუნისტების მიერ ჩადენილი ყველა დანაშაულის დავიწყება, წარუმატებლობის დამოუკიდებლობაზე და მის ლიდერებზე, დასავლურ მოდელზე გადაბრალება, ამავე დროს რუსული მმართველობის გაიდეალება. მართალია ეს მდგომარეობა ნელ-ნელა შეიცვალა ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის დროს და დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ, როცა გაუმზიურდა რუსების და მისი მსახურების მიერ ჩადენილი უამრავი დანაშაული, მაგრამ ნარჩენების სახით მაინც შემორჩა მოსახლეობის ნაწილში. სამწუხაროდ საკმაოდ დიდში. ეს ძალიან აბნევდა და დღესაც აბნევს მოსახლეობას, აბკოლებდა და დღესაც აბკოლებს ქართული სახელმწიფოს წინსვლას და განვითარებას, რის შედეგადაც ვიღებთ არა წინ გადადგმულ ნაბიჯებს, არამედ უკვე მოპოვებულის დაკარგვას, უკან დახევას, მერე დიდი გარდით მისი ისევ გამოსწორებას, ანუ სიზიფეს შრომას. ამ ომში თავისი მიზნების განხორციელების ყველაზე მრაკლულ მეთოდს წარმოადგენდა და წარმოადგენს რუსების მიერ შექმნილი საცეცის მეხუთე კოლონის გამოყენება. რუსეთი მას ქართველი მოღალატეებით, მოსყიდული, დაშინული და დაშინებული ან დაშანტაჟებული საქართველოს მოქალაქეებით აკომპლექტებდა და დღესაც აკომპლექტებს. მის საშუალებით ეწეოდა და ეწევა ძირგამომთხრელ საქმიანობას. მას ამოფორებული აწარმოებდა და დღესაც აწარმოებს ბრძოლას ქართული სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. მეხუთე კოლონის ქართველები ერთგვარ საფარს წარმოადგენდნენ და დღესაც წარმოადგენენ რუსეთის სპეცსამსახურებისათვის, ვინაიდან თავის მავნებულ საქმიანობას აწარმოებდნენ არა თავისი, არამედ ქართველების ხელით. ასეთი მეხუთე კოლონა ყოველთვის მოქმედდა რუსულ სპეცსამსახურებთან სინქრონში, ავრცელებდა იგივე ცრუ ინფორმაციას და ცილისწამებას საქართველოს სახელმწიფოზე. მხარს უჭერდა რუსეთის ანტიდემოკრატიულ, იმპერიულ, საშინაო და აგრესიულ პოლიტიკას. დიდი ხნის მანძილზე აშინებდა ირანითა და თურქეთის, ხოლო ამჟამად ყურადღება გადაიტანა ამერიკაზე და ევროპაზე, ვინაიდან ისინი ხელს უშლიან და დღესაც უშლიან ხელს მისი იმპერიული და დამპყრობელური პოლიტიკის განხორციელებაში. რუსეთთან ერთად იმეორებდა და იმეორებს ზღაპრეს მასონების, რომლებიც ახლა დიპ სტეიტად იქცა და მსოფლიოს შეთქმულების შესახებ რუსეთთან ერთად იცვლის პოზიციას ამა თუ იმ საკვანძო საკითხზე. ხშირად ასეთ პირობებში მეხუთე კოლონის საქმიანობის გამო საქართველოს ლეგიტიმური ხელისუფლება და მისი პატრიოტული ძალები უპირისპირდებოდნენ არა ძირითად ნამდვილ დამნაშავეს და დამკვეთს რუსეთს, არამედ ბიოლოგიურად ქართველებს, საქართველოს მოქალაქეებს. სწორედ ამაზე იყო და არის გათვლილი რუსეთის საქმიანობა, ვინაიდან იწვევდა და დღესაც იწვევს ქართველებს შორის დაბნეულობას, საშუალებას არ აძლევდა და არ აძლევს მტყვან მართალის ნამდვილი და ცრუ ოპოზიციის გარჩევის საშუალებას. შეცდომას აშვებინებდა პატრიოტულ ძალებს, ქსაქსავდა მათ რიგებს, ასუსტებდა მათ წინააღმდეგობას. რუსეთის მეხუთე კოლონიაში ჩართული იყო ზოგიერთი სასულიერო პირი, ცრუ პოლიტიკური პარტიები, სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები, ეკონომისტები, ისტორიკოსები, მსახიობები, მწერლები, მხატვრები, სპორტსმენები. მეხუთე კოლონა მოსახლეობის ჩრდილოელი მეზობლით მოსახიბლად ცდილობდა და ცდილობს რუსეთის წარსულის გაკეთილშობილებას, მისი ქრისტიანობის მსვლელად დასახვას, სოსიალურ კავშირის იდეალიზაციას და ჰეროიზაციას,
ფრიდა და ახლაც ქმნის მითებს რუსეთის სახელმწიფოს მიერ ქართული სახელმწიფოებრიობის, ენის, კულტურის, დამოსახლეობის, ფიზიკური გადარჩენის შესახებ. ამავე დროს საქართველოს ისტორიის შეგნებული დამახინჯებით და მისი დაკნინებით რუსეთობების საშუალებით ცდილობდა ქართველებში უკმარისობის კომპლექსის გამომუშავებას, მის მანქურტიზაციას, ანუ ქართველობის საკუთარი ისტორიის დავიწყებას, რომელიც გაუადვილებდა ქართველების დამორჩილებასა და დამონებას. მეხუთე კოლონა რუსეთის კარნახის დააგონებდა ქართველებს, რომ საქართველო კი არ იყო რუსეთის კოლონია, არამედ პირიქით რუსეთი იყო საქართველოს კოლონია, რომელიც წოვდა რუსეთს. მისი ხარჯით არსებობდა საბჭოთა პერიოდში, ანუ უმადურებად გამოყავდა და გამოყავთ ქართველები. ამ ლოგიკით გამოდის, რომ რუსებს კი არა, არამედ ქართველებს თვითონ გაუუქმებიათ საკუთარი სახელმწიფოებრიობა და თავისი ეკლესიის ავტოკეფალია, გაუტარებიათ რუსიფიკაცია, გაუზიათ არაქართული მოსახლეობის სტილი საქართველოში მეფის რუსეთისა და საბჭოთა საქართველოს დროს. თუმცა ქართველები შეჭრილ რუსეთში და მოუხდებიათ მისი ოკუპაცია, მოუხმევიათ თავს საბჭოთა წყობილება, მოუქცევიათ ქვეყანა იზოლაციაში, მათი ინიციატივით დაუგრევიათ ეკლესია-მონასტრები, დაუხოციათ სასულიერო პირები, ინტელიგენცია. რუსეთის ბრძანებით კი არა, თვითონ ქართველ ახალგაზრდებს დაუხოციათ საკუთარი თავები 1956 წლის 9 მარტს 70-იან და 80-იან წლებში ქართველი ხალხის მოთხოვნით ეკონომიკური დანაშაულის გამო დაუჭერიათ 80,000 ადამიანი. აქედან კარგად ჩანს, რომ რუსეთი ქართველები დაკომპლექტებული მეხუთე კოლონის საშუალებით ცდილობდნენ და დღესაც ცდილობენ ქართველების იდეოლოგიურ დემორალიზაციას, რისთვისაც ფართოდ იყენებდნენ თავსმოხვევ განათლების რუსულ იმპერიულ და იდეოლოგიზირებულ სისტემას. როდესაც ოკუპირებული საქართველოს სკოლებში და უმაღლეს სასწავლებლებში მასწავლებლები და ლექტორები ჯერ კიდევ ბავშვობიდან და ახალგაზრდა ასაკიდან თავს ახლდნენ გაყალბებულ ისტორიას და იდეოლოგიას. ამ სიყალბეების ფართოს გავრცელებაში ასევე დიდ როლს ასრულებდა იმპერიის მიერ გაკონტროლებული და მის წნეხის ქვეშ მყოფი მასმედია, საწარმოო დაწესებულებებში მივლინებული ფასიანი გამყალბებლები, ეგრეთ წოდებული პოლიტინფორმატორები, რომლებიც მასობრივად აზომბირებდნენ მთელ მოსახლეობას, იქ დასაქმებულ ადამიანებს, წენიდნენ მათ გონებაში რუსულ და საბჭოთა იდეოლოგიურ შტამპებს. ასეთი აზროვნება თაობიდან თაობაში უალტერნატივობის პირობებში ილექებოდა ქართველების გონებაში, რაც დიდ რუსული პოლიტიკის მატარებელი ქართველების რაოდენობას. ანუ ხდებოდა ერის გადაგვარება მანქურტული ან გაორებული აზროვნების, საბჭოთა და რუსული სკლეროზის დაავადებული საზოგადოების ჩამოყალიბება. ეს შტამპები დღესაც მოყვებას მოსახლეობას, იგი ქმნიდა და დღესაც ქმნის მითებს ხსნელი რუსეთის შესახებ. ასეთი კადრებით ივსებოდა მეხუთე კოლონა. კიდევ ერთი რამ, რასაც მისი საშუალებით იმპერიული სახელმწიფოში დააგონებდა ქართულ საზოგადოებას, ესა სხვებთან შედარებით რუსების უკეთეს დამპრობლებლად, ნაკლებ ბოროტებად მიჩნევა. რუსული ხრიკი, რომლითაც ხდებოდა და ხდება მოსახლეობის დაბნევა, რომლის მიხედვითაც არჩევანი უნდა გაეკეთებინა მას არა დამოუკიდებლობასა და მონობას შორის, არამედ ორ მონობას შორის, რაც ხშირად გამოდიოდა კიდევ და ძალიან ძვირად უჯდებოდა და უჯდება ქვეყანას. მეხუთე კოლონამ გარკვეულწილად შეასრულა თავისი მავნე საქმე დროის რაღაც მონაკვეთში, საზოგადოების რაღაც ნაწილში პრორუსული განწყობის ჩამოყალიბება. მეხუთე კოლონის პროპაგანდისტების მიხედვით რუსეთს არასდროს უნდა საქართველოს დაპყრობა, არწმუნებდნენ და დღესაც არწმუნებენ მოსახლეობას, რომ იგი პირიქით ყოველთვის უწევდა დახმარებას ქვეყანას უცხოელი აგრესორების მოგერიებაში, რომ საქართველოსათვის საზიანოა რუსეთისათვის წინააღმდეგობის გაწევა. მისთვის ბრძოლაში დაყრდნილი ადამიანები არ არიან გმირები, არამედ გაღებული მსხვერპლი, ჩახოცილები. ამ აბსურდს ლოგიკურად იქამდე მივყავართ, რომ მეხუთე კოლონის მიხედვით
არც ვახტანგ გორგასალი, არც დავით აღმაშენებელი, არც მათი სათაყვანებელი ერეკლე მეფე, სხვა ქართველი მეფეები ჯარების სიმცირის გამო არ უნდა შებრძოლებოდნენ უცხო დაპყრობლებს, რომლებიც ბევრად აღემატებოდნენ ქართულს. თუმცა არა, უნდა დაპირისპირებოდნენ, მაგრამ არა ერთმორტუნე რუსებს. შესაბამისად, ნამდვილ გმირებად ითვლებოდნენ რუსეთის ინტერესებში მიმდინარე ომებში დაყრდნილი ქართველები. ისინი შთააგონებდნენ საზოგადოებას, რომ თანამედროვე საქართველოს ნამდვილი პატრიოტები, ხალხის კეთილდღეობისათვის ნამდვილი თავდადებული ადამიანები არიან ქართული წარმოშობის რუსეთუმები, რუსეთისათვის მებრძოლი ქართველები, საბჭოთა ბელადები, სტალინი, ბერია, ჟავანაძე, ხოლო ჯერ კიდევ საბჭოთა რუსულ წარსულში დამოუკიდებლობისა, დემოკრატიისა და ქრისტიანობისათვის მებრძოლი ლიდერების ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა ან უნიათოები არიან. პოლიტიკურად უმტიფრები, გულუბრყვილო დისიდენტები, ზოგიერთი შეფასებით კი უარესიც კი მოღალატეები, ანტიქრისტიანები, ანტიდემოკრატები არიან. კიდევ ერთი, რითაც რუსეთი აბნევს საზოგადოებას დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ. ესაა ყველა ლიდერის ერთმანეთთან გაიგივება, რის გამოც საზოგადოების პოლიტიკაში ჩაუხედავი ვერ არჩევს ერთმანეთისაგან ნამდვილად რუსეთის მიერ თავსმოხვეულ ლიდერებს, ერთნაირი საზომით აფასებს ნამდვილი ლიდერის რეაქციას რუსეთის მიერ მოწყობილ პროვოკაციებზე და რუსეთის მიერ თავსმოხვეული მარიონეტების რეპრესიებს პატრიოტული ძალების მიმართ. რეალურად მეხუთე კოლონის მიერ ატეხილი ინფორმაციული ისტერიის, ტყუილებისა და სიყალბის გავრცელების მიზანი ყოველთვის იყო რუსეთის ინტერვენციის მომზადება, რომელსაც წინ უძღოდა საზოგადოების დაბლევა, რუსეთის სასარგებლოდ აზრის მომწიფება, რასაც მერე შექმნილი დაპირისპირების გასამუხტად, არეული სიტუაციის დასალაგებლად ჭყალებში აუცილებლად უნდა მოყოლოდა რუსეთის შეიარაღებული ძალებისა და სპეცსამსახურების ჭყალებში დახმარება, რაც ყოველთვის ქვეყნის ოკუპაციით ან ანექსიით, სულ მცირე საქართველოს რუსეთის გავლენის სფეროში დარჩენით თავდებოდა. ოკუპაციის რუსეთის ბატონობის დამყარების შემდეგ მეხუთე კოლონის დიდი ნაწილი უშუალოდ და ახილად დგებოდა მის სამსახურში, ირგებდა ჯალათის როლს, თუმცა მერე თვითონაც ხდებოდა მისი მსხვერპლი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოკუპაციის შემდეგ მდგომარეობა კი არ უმჯობესდებოდა, არამედ უარესდებოდა. ასე იყო 1801 წლის შემდეგ, ასე იყო 1921 წლის შემდეგ, ასე მოხდა 1991 წლის შემდეგ და 2012 წლის შემდეგ. თავისი ძალაუფლების გასამყარებლად რუსეთი უცხოეთის მავნე გავლენების თავიდან ასაცილებლად იწყებდა საქართველოს იზოლაციაში მოქცევას, ნელ-ნელა უქმებდა მას სახელმწიფოებრივის ყველა ნიშანს, იწყებდა მოსახლეობის ფიზიკურ და იდეოლოგიურ დამორჩილებას, მის გადაგვარებას და რუსიფიკაციას. იბადება ლოგიკური კითხვა, თუ ასეთი დამონებული იყო ქართველი ხალხი, დაკარგული ჰქონდა აზროვნების უნარი, როგორ აგორდა 80-90-იანი წლების ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობა, როგორ მოიპოვა ქართველმა ხალხმა დამოუკიდებლობა, როგორ გაჩნდა ამდენი გმირი, რომელიც ადრეს და ახლას ამ ბოლო 38 წლის მანძილზე თავდაუზოგავად იცავს სამშობლოს ინტერესებს. სინამდვილეში ქართველში არასდროს მომტარა პატრიოტული გზნობა. იგი მხოლოდ მიზიდებული იყო მასში და მართლუხების ოდნავი შესუსტებისთანავე იღვიძებდა და სწორედ ასე დაიწყო 70-იანი წლის საბჭოთა წლის შესუსტების შემდეგ ქართული საზოგადოების ეროვნული სულისკეთების გამოგვიძების პროცესი. მან ქურთობის დაძლევა, სამშობლოსათვის თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის ჟირის გამტკიცება, როცა ადამიანები სტირავდნენ ყველაზე ძვირფას, რაც კი მას გააჩნდა, საკუთარ სიცოცხლეს. იმის საჩვენებლად, რამდენად შორსა სიმართლესთან რუსი პროპაგანდისტების მიერ თავსმოხვეული შტამპები, ჩემს თხრობას დავიწყებ უცხოეთის ჯაჭვის პირველი რგოლიდან, საქართველოს ისტორიის მე-18 საუკუნის მეორე ნახევრიდან, ანუ პერიოდიდან, როცა ქართლ-კახეთმა და იმერეთმა მოიპოვა დამოუკიდებლობა ირანისა და ოსმალეთისაგან, დაიწყო ქრისტიანობის აღორძინება და
ქართული სახელმწიფოების წინსვლა, როდესაც შესაბამისად იწყება რუსების მიერ ისტორიის ამონაკლისის შეგნებული გაყალბება. ამ სიყალბეების გააბათილებას შევეცდები ავტორიტეტულ ისტორიკოსებზე დაყრდნობით, უტყუარი წყაროებით, გამაგრებული ფაქტებით, მისი მიუკერძოებული და ობიექტური აღდგენა საშუალებას მისცემს ქართულ, რუსულ და მსოფლიო საზოგადოებას მაქსიმალურად სწორად შეაფასოს რუსეთის მიერ საქართველოს წინააღმდეგ წარმოებული 225 წლიანი პერმანენტული ომის აგრესიული და დამპყრობელური ხასიათი, მკაფიოდ დაანახოს ჩვენი ქვეყნის დასაპყრობად ლეტალურ იარაღთან ერთად გამოყენებული იდეოლოგიური ინფორმაციული საშუალებები. რუსების მიერ მე-18 საუკუნის მეორე ნახევრის კონიუნქტურული მიზნით შავ-ნელ ფერებში აღწერილი საქართველოს სამეფოების გაყალბებული და ნამდვილი ისტორია. რუსული მითი ქართული სახელმწიფოების გაქრობის საშიშროების შესახებ, ქართლ-კახეთი და იმერეთი ტრაქტატის დადებამდე. რუსეთისა და მისი მორჩილი ქართველებით დაკომპლექტებული მეხუთე კოლონა შეგნებულად შავ-ნელ და უპერსპექტივო ფერებში ხატავს სურათს მე-18 საუკუნის მეორე ნახევრის ქართლ-კახეთისა და იმერეთის სამეფოების შესახებ. მათი მტკიცებით ეს იყო გაუთავებელი წარუმატებელი ომების, ქართული სახელმწიფოების დასუსტების, მოსახლეობის კატასტროფული კლების, ქრისტიანობის გაქრობის, მოსახლეობის ისლამიზაციის, ენისა და კულტურის დაკარგვის საშიშროების, ლეკიანობის, ტყვეებით ვაჭრობის პერიოდი, რისი მოგვარებას რუსეთთან დადებული გეორგიევსკის ტრაქტატითა და რუსეთთან ეგრეთ წოდებული შეერთებით გახდა შესაძლებელი. ორ საუკუნეზე მეტ ხანს ცდილობდნენ რუსები ამ მასშტაბური სიცრუის თავსმოხვევას საქართველოს მოსახლეობაზე, მის დემორალიზაციას, დაკომპლექსებასა და იდეოლოგიურ დამორჩილებას, რომელიც გზას გაუყოფოდა რუსეთს ჩვენი ქვეყნის სრული მორჩილებისაკენ და დაპყრობისაკენ. სწორედ ამიტომაა აუცილებელი დაიწყოს რუსული ტყუილების და სიყალბის ამ ავგიას თავის საფუძვლიანი გაწმენდა, სიზიფის შრომის დასრულება, უტყუარი და დასაბუთებული მასალებით მათი გაბათილება, სიმართლისა და სამართლიანობის აღდგენა, მომავალი დამოუკიდებელი და დემოკრატიული საქართველოს შენობისათვის. ამ ტყუილების დახვავებული გროვის გაბათილება უნდა დაიწყოს დიდი შემოbrunებით. ქართლ-კახეთში 1740 წელს პირველად 150 წლის მანძილზე ქრისტიანული წესით მეფეს კურთხევით, რომელმაც დასაბამი დაუდო ქართული სახელმწიფოების აღორძინებასა და აღმოცვლას. როგორც ხედავთ, არავითარი პირიქით დინამიკა არ არის წინსვლის დინამიკა, უკვე პირველივე ნაბიჯიდან. 1750 წელს ნადირ შაჰმა თეიმურაზი ქართლის მეფეს, ერეკლი კი კახეთის მეფეებად დაამტკიცა. 1755 წლის 1 ოქტომბერს სვეტიცხოვლის ტაძარში თეიმურაზი და ერეკლი ქრისტიანული წესით აკურთხეს მეფედ. 1632 წლის შემდეგ ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ქართულ ტახტზე ქრისტიანი მეფე ავიდა. კაფიო ხაზი უნდა გავუსვათ, რომ ეს არ მომხდარა რუსეთის დახმარებით. 1757 წელს ქართლ-კახეთის სამეფომ არა რუსეთის დახმარებით, არამედ ისარგებლა რა სპარსეთის დასუსტებით, საკუთარი ძალებით მოიპოვა მისგან ფაქტობრივი დამოუკიდებლობა, შეუწყვიტა სპარსეთის მმართველებს ხარკის გადახდა, ყოველგვარი დახმარების გარეშე გარეკა სპარსეთის გარნიზონი თბილისიდან. 1759 წელი. 1757 წლის ივლისში ირანის მმართველი ნადირ შაჰი შეთქმულებმა მოკლეს. ირანის შაჰი გახდა თეიმურაზის სიძე ადილ შაჰი, მაგრამ მისი ხელისუფლება დიდხანს არ გაგრძელებულა. რამდენიმე თვეში ისიც ჩამოაგდეს. ირანი გაუთავებელმა ანარქიამ მოიცვა. ირანის ამიერკავკასიის სამფლობელოები მრავალ წელს სახანოდ დაიშალა. მათ შორის ყველაზე ძლიერი ქართლ-კახეთის სამეფოები იყო. ეს ვითარება ერეკლემ კარგად გამოიყენა თავისი მდგომარეობის გასამტკიცებლად.
თეიმურაზ ირანში ყოფნის დროს ერეკლეს აუჯანყდა ვახტანგ მეექვსეს ძმისშვილი გამახმადიანებული აბდულ ბეგ იესეს ძე. მეფე ერეკლემ თბილისის კართან სასტიკად დაამარცხა აბდულ ბეგის ჯარი. შემდეგ ერეკლე შევიდა თბილისში და ქალაქიდან განდენა ყიზილბაშები. ერეკლემ აიღო მეტეხის და თამორის ციხეები. გამარჯვებამ დიდი სახელი მოუპოვა ერეკლეს. მეზობელი სახანოების მმართველები ერეკლესთან დაახლოებას და მოკავშირეობას ცდილობდნენ. შახის კარი საქართველოსთან ურთიერთობის გაფუჭებას ერიდებოდა და მხოლოდ მცირე მოთხოვნილებით კმაყოფილდებოდა. 1758 წელს ერეკლემ ირანის შახს მხოლოდ რამდენიმე მხევალი და 110 მეომარი გაუგზავნა. ეს იყო უკანასკნელი გადახდელი ხარკი. მას შემდეგ ქარ-კახეთის ირანისათვის ხარკი აღარ გადაუხდია. შახის თხოვნით ერეკლემ მცირე ხნით თბილისის ციხეებში ჩააყენა 800 ყიზილბაში მეომარი. მაგრამ 1759 წელს, როდესაც თეიმურაზი დაბრუნდა ყიზილბაშებმა, თბილისი დატოვეს. უпростоრად ჩინი გაყარეს იქედან. ქარ-კახეთი გათავისუფლდა ირანის ბატონობისაგან. 1759 წლის ოქტომბერში რუსეთის ელჩი თურქეთში ნეპლიევი თავის მთავრობას აცნობებდა. ერეკლემ მთელი საქართველოსი და მისი მეზობელი პროვინციების აბსოლუტურ ხელმწიფედ იქცა და ამან უფრო მეტად შეაშფოთა ოსმალეთის მთავრობა, რომელიც ფიქრობდა, რომ ამაში რუსეთის ხელი ურევიაო. თითქოს ქართველებმა რუსეთის დახმარებით შახზე დიდი გამარჯვება მოიპოვესო. ეს მისი ჩამატებული ეტყობა. 1751 წლის 28 ივლისს ერეკლემ დაამარცხა სამხრეთ აზერბაიჯანის ტახტის მფლობელი და ირანის ტახტის პრეტენდენტი აზად ხანი ერნის სახანოში. 1752 წლის 5 სექტემბერს ერეკლემ აჯი ჩალაბი დაამარცხა. ამ გამარჯვებით ერეკლემ ქვეყანას ააცილა ის დიდი საფრთხე, რომელიც მას ემუქრებოდა. ამ ბრძოლის შემდეგ დაიშალა მაჰმადიანთა კოალიცია, რომელიც ქართლ-კახეთის საწინააღმდეგოდ იყო მიმართული. ერევნის, განჯის და სხვა ქვეყნების ხანები კვლავ მორჩილების გზას დაადგნენ. ქართლ-კახეთისა და მისი მეფის ერეკლეს შიშით 50 წლის მანძილზე სპარსელები ვერ ბედავდნენ ამიერკავკასიაში შემოჭრას. ისევ და ისევ ხაზი უნდა გაესვას ამ გარემოებას, რომ ამ ხნის განმავლობაში რუსეთი არც ერთხელ არ დახმარებია ქართლ-კახეთის სამეფოს. სამაგიეროდ რამდენჯერმე უღალატა მას. არის ამიერკავკასიაში ერეკლე მეფის მიერ დალაგებული ურთიერთობები მუსულმანულ სახანოებთან. 1754 წელს ავარიელი ყუნძახის ბატონი ნურსალ ბეგი მრავალრიცხოვანი ჯარით შემოიჭრა ქართლ-კახეთში. არაგვის მიდამო და დუშეთი დაარბია. ჭადი ჯვრის ციხეს ალყა შემოარტყა. ერეკლემ და თეიმურაზმა ჭადი ჯვრის ბრძოლაში დაამარცხეს და დიდი დანაკარგით განდენეს მტერი. 3 თვის განმავლობაში ემზადებოდა ქართლ-კახეთის სახელმწიფო იმისათვის, რომ მოზღვავებული მტრები შეეკავებინა და შეტევაზე გადასულიყო. თეიმურაზმა და ერეკლემ რუსეთის სახელმწიფოს მიმართეს და ჯარით დახმარებას თხოვეს, მაგრამ არაფერი გამოვიდა. როგორც ხედავთ, ესეც რუსეთის გარეშე მოხდა. ქართლ-კახეთმა საკუთარი ძალებითა და ჩრდილოეთ კავკასიაში დაქირავებული ჯარების მოშველებით შეძლო დიდი მარცხის გამოსწორება. ეს სხვათა შორის ძალიან მიღებული პრაქტიკა იყო მსოფლიოში. ყველა სარგებლობდა დაქირავებული ჯარით. 1759 წელს ლეკების 8000-იანი ჯარი გაამარცხა ერეკლემ ატოცთან და დვანის ციხესთან. ამ ბრძოლაში მას სოლომონ პირველის დაეხმარა. 1760 წელს ერეკლემ ყარაბახის ხანი დაამარცხა. ირანის მმართველებთან ურთიერთობაში ერეკლეს წარმატებას საგრძნობლად შეუწყო ხელი იმ ფაქტმა, რომ ირანის ტახტის ერთ-ერთი უძლიერესი მაძიებელი აზად ხანი უკაცრავად ერეკლესავე ტყვეობაში თბილისში იმყოფებოდა. აზად ხანი, რომელმაც დიდხანს დიდხანოვან ბრძოლაში დაკარგა თავისი სახანო, თავრიზით
1760 წლის ბოლოს ერეკლემ დაატყვევა. ახლა 1772 წელს ქერიმ ხანი დიდძალი საჩუქრებით დატვირთული ერთების პირით ერეკლეს თხოვდა, რომ აზად ხანი მასთან გაეგზავნა. მეფემ ირანელი ხელმწიფეს ეს თხოვნა 1773 წელს შეასრულა, რითაც ქართლ-კახეთის მთლიანობა და მისი დამოუკიდებლობა კიდევ უფრო განამტკიცა. აქა კაფიოდ ჩანს, რომ ირანი კი აღარ უტევს ქართლ-კახეთს, არამედ ერეკლე ატყვევს ირანელებს. ისინი თხოვენ მას მათი ტახტის მაძიებლის ტყვეობიდან გათავისუფლებას. ამრიგად ირანის ახალმა ბრძანებელმა ერეკლე ქართლ-კახეთის მეფედ აღიარა. იგი შეურიგდა აგრეთვე ქართველი მეფის გავლენას ამიერკავკასიის სახანოებზე. ირანსა და საქართველოს შორის პოლიტიკური საზღვარი კვლავაც მდინარე არაქსზე გადიოდა. ერეკლეს მიერ ქერიმ ხანის ვასალობის აღიარება ამ დროს მხოლოდ ფორმალური ვასალობის აღიარება ამ დროს მხოლოდ ფორმალურ ხასიათს ატარებდა და მის დამოუკიდებლობას არაფრით ზღუდავდა. 1750-1770 წლების შეფასებით ამ გამარჯვებებს ერეკლე თავისი ძალით აღწევდა. რუსების მონაწილეობის ერთადერთი შემთხვევა დაფიქსირდა ასპინძის ბრძოლის დროს, როცა მათმა გენერალმა ტოტლებებმა დაიწყო ერეკლეს ზურგსუგან შეთქმულების მოწყობა, მაგრამ წარუმატებლობის შემდეგ მოუწია რუსეთში გამობრუნება. 1770 წლის 20 აპრილს მოხდა ასპინძის ცნობილი ბრძოლა. ერეკლემ მეორის წყინვალე სამხედრო ნიჭმა ქართველებს გამარჯვება მოუტანა. ერეკლეს ლაშქარმა ძალზე მცირე ზარალი განიცადა. მტრის მოლაშქრეთა დიდი ნაწილი კი ბრძოლის ველზე დაიღუპა. ვინც ქართველთა მახვილს გადაურჩა, გაიქცა, მაგრამ ქართველებს წინა ღამით მტკვარზე გადასასვლელი ხიდი მოეშალა და ხსნის მაძიებელი ოსმალები ადიდებულ მდინარეში შთანთქა. ასპინძის ბრძოლაში გამარჯვებას დიდი ისტორიული მნიშვნელობა ჰქონდა. რუსების გამოგზავნილ ჯარის ნაწილებმა მიატოვეს ქართველები და უღალატეს მას, მეტიც კი უღალატეს მას. ტოტლებილის ქართლში წასვლა საფრთხის მომასწავლებელი იყო და მეფე ჯავახეთის გზით თბილისისაკენ წავიდა. ქართლის სოფლებში ტოტლებილის ჯარები ზოგჯერ თვითნებობდნენ. раსაც засылается по 20-30 человек, разоряют места и притеснение делается обывателем. ანუ 20-30 კაცი ესე იგი შედიოდა სოფლებში და არბევდა ამ სოფლებს და ამჭრობდა სოფლის მოსახლეობას. ამ პერიოდში ქართლ-კახეთი არათუ მარცხდებოდა და სუსტდებოდა. შეძლო უძლიერეს სახელმწიფო გამხდარიყო ამიერკავკასიაში. კიდევ ერთხელ გავუსვა ხაზს, რომ ამაში არავითარი როლი არ უთამაშია რუსეთს. მეტიც უკვე მასში ხელს უშლიდა მის გაძლიერებას, რაც წითელ ხაზად გაზრდებდა მის პოლიტიკას მთელი მე-18 საუკუნის მეორე ნახევრის მანძილზე. ერეკლეს გაძლიერება არ აწყობდა რუსეთს და ამისთვის იგი ხშირად იყენებდა გარუსებულ ქართველებს. მოსკოვის ქართული კოლონია მთელი მე-18 საუკუნის მანძილზე ძლიერად ზემოქმედებდა საქართველოს პოლიტიკაზე. მან უდავოა მნიშვნელოვანი როლი შეასრულა რუს და ქართულ ხალხთა პირველ დაახლოების საქმეში. ამავე დროს მეფის რუსეთი მარჯვენა სარგებლო ხელმწიფის ქვეშევრდომად ქცეული ქართველებით, არა მარტო რუსეთის სასარგებლო განწყობილებების პროპაგანდისათვის საქართველოში, არამედ პოლიტიკური ინტრიგებისათვისაც. ქართლ-კახეთის მეფის წინააღმდეგ ამ კოლონიიდან გამოდიოდნენ მე-18 საუკუნეში ქართველი მეფეების მაძიებლები, რუსეთის დიპლომატიური მოხელეები, საქართველოს მეფესთან დაპირისპირებული და სხვა წვრილი პოლიტიკური აგენტები, ხოლო მე-19 საუკუნის დასაწყისს, როცა მეფის რუსეთმა საქართველოს რუსულ გუბერნიად აქცია, ამავე კოლონიამ მისცა სამშობლოს არაერთი პავლე ციციანოვი და დიმიტრი ორმელიანი. ამ გავლენის, ესე იგი ზემოქმედების და ინტრიგების კარგი მაგალითი არის ალექსანდრე ბაქარიძის გამოყენების მცდელობა. სწორედ იმ მომენტში, როცა ერეკლე ერევანში იბრძოდა იმერეთში,
ქართლის ტახტის პრეტენდენტი ალექსანდრე ბაქარიძე გამოჩნდა. ეს ხდებოდა ქართლ-კახეთის სამეფოს დასასუსტებლად და მისი მეფის ერეკლეს მათთვის სასურველ პირობებზე დასაყოლებლად. რუსეთიდან აშვებული იგი ირან შირაში ჩასულიყო, იქედან კი სოლომონ მეფემ იმერეთში გადმოიყვანა შედეგი კახეთის ცხოვრებისა. ალექსანდრე შირაზიდან ჩამოიყვანა სოლომონის მიერ ამ მიზნით გაგზავნილმა ბესიკმა. ალექსანდრე ბაქარიძის ზურგში რუსეთის დიპლომატები და სოლომონ იმერთა მეფე იდგნენ. ეს გასაგებიც იყო, რადგან თვითპრობელური იმპერია ამ შემთხვევაში თუ ქართლ-კახეთსა და ოსმალეთის კავშირის განახორციელებდა და ერეკლე გაძლიერდებოდა, ამიერკავკასიაში გავლენას უნდა გამოთხოვებოდა. რაც შეეხება სოლომონ მეფეს, იგი განუწყვეტებდა ოსმალეთს და ჰქონდა საფუძველი, რომ ერეკლეს ახალ საგარეო პოლიტიკაში საფრთხე დაენახა. მე მგონი აქ უფრო წაქეზებული იყო სოლომონი, როგორც ჩვევია რუსეთს დაყოფენ და დაასუსტეს პოლიტიკის, ესე იგი ეს ნაწილი არის. ალექსანდრე ბაქარიძის იმერეთში გამოჩენის მიზეზს და გარკვევაში მკვლევარებმა სხვადასხვა თვალსაზრისით გამოთქვეს. აქ ყველაზე საინტერესო არის ნიკო ბერძენიშვილი, რომელიც წერდა: ჩანს რუსეთის კარი შეშფოთებულია ერეკლეს პოლიტიკური ნაბიჯები. აქტიურობა ერეკლეს სწორედ იმ მომენტში, როცა ერეკლე ერევანში იბრძოდა, იმერეთში ქართლის ტახტის პრეტენდენტი ალექსანდრე ბაქარიძე გამოჩნდა. უეჭველია, რუსეთის შეეცდებოდა სათანადო ღონისძიებანი მიეღო, რომ ერეკლეს გეზი შეეცვალა ჩერკის განმოსახლებულა დაკავება, ალექსანდრე ამილახოვის აშვება, ალექსანდრე ბაქარიძის ფათალ ხანთან გაჩენა და თვით ფათალ ხანის აქტიურობა ერეკლეს წინააღმდეგ, ყველა ეს რუსეთის მეფის მიერ მიღებული კონტრზომები ჩანს. რაგასაკვირია, რომ მაშინ ფეოდალურ სახელმწიფოებს სხვადასხვა მიზნები და ამოცანები ჰქონდა და ძველი მოკავშირეები ხშირად ერთი მეორეს ტყუილ ბანაკში იდგნენ. მაგალითად, აუცილებელია, რომ მეფის რუსეთმა ჩაშალა ერეკლეს დიდი ღონისძიება ყაბარდოელთა ერთი ნაწილის განმოსახლება საქართველოში. ქართლ-კახეთის სახელმწიფომ ამით მნიშვნელოვანი სამხედრო რეზერვი დაკარგა. ეს იყო 1778 წელს კრიტიკულ მომენტში, როცა ერეკლეს მოაგდა ის ძალა, რომლითაც იგი ხშირად წარმატებით იგერიებდა მტრების საშიშ შემოსევებს. ეს არის ბუტკოვის, ესე იგი, წიგნიდან. ქართლ-კახეთის მფარველი რუსეთის იმპერია უკვე საფრთხეს უდებდა ერეკლეს გაძლიერებას, რომლის დამოუკიდებელი პოლიტიკაც მას აღარ ათხოვდა. ერეკლეს სახელმწიფოს უყურებდნენ მხოლოდ როგორც საშუალებას ამ იმპერიის ბატონობის გავრცელებისათვის ამიერკავკასიაში. ერთი სიტყვით, რუსეთის მთავრობა ამიერკავკასიაში თავისი პოზიციების გამტკიცებას ისევ ამიერკავკასიის ხალხთა სამხედრო ძალების გამოყენებით გეგმავდა. ბუნებრივია, რომ მთელ ამ პოლიტიკაში ცენტრალური ადგილი ეთმობოდა ქართლ-კახეთის სამეფოს. ამიტომაც შუა აღმოსავლეთში ეკატერინე მეორის მთავრობის პოლიტიკის წარმატება თითქმის მთლიანად დამოკიდებული იყო იმ პოზიციაზე, რომელსაც ერეკლე მეორე დაიკავებდა. შემთხვევითი როდი იყო, რომ რუსეთში არსებული სომხური ეკლესიის მეთაური იოსებ არღუთინიანი, რომელმაც მაშინ პავლე პოტიომკინთან მოლაპარაკებას აწარმოებდა შეკითხვაზე, თუ როგორი ურთიერთობა აქვს ერეკლე მეორეს სომხებთან და საერთოდ რამდენად ძლიერია ქართლ-კახეთის მეფე, აღნიშნავდა, რომ ერეკლე ირანის ყველა ხანსა და მფლობელებზე ძლიერია და შაჰის შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი პიროვნება.
მისი ძალაუფლება საქართველოს გარდა განჯაზე, ერევანსა და ნახიჩევანზე ვრცელდება. ირანის ხანები დაწყებული თავრიზიდან ყოველწლიურად ერეკლეს დიდად დღეს უგზავნიდნენ პატივისცემისა და მოწიწების ნიშნად. ერეკლეს 50,000 კაცისაგან შემდგარი ჯარის გამოყვანა შეუძლიაო. გაზრდა აღუთინიანი დასასრულს იგი განუმარტავდა რუსეთის მთავრობას. ერეკლე მეფის განმობირებით რუსეთს აღარ ეყოლება მოწინააღმდეგე მთელს აზერბაიჯანში თავრიზამდე, რადგან ერეკლეს პატივისცემით ეპყრობა ყველა იქაური მფლობელი. მასშტაბზე ამიერკავკასიის საქმეები განსაკუთრებით მნიშვნელობას იძლეოდა რუსეთის მთავრობისათვის და ამიტომაც მათი მოგვარება სპეციალურად დაევალა თავად გრიგოლ ალექსანდრეს პოტიოვკის, ხოლო კავკასიის საქმეებში თანაშემწეობა დაეკისრა მისავე ახლო ნაცესავს გენერალ-პოროჩიკს პავლე სერგიზე პოტიოვკის, რომელიც წინა კავკასიაში განლაგებული ჯარის სარდლად დაინიშნა. 1792 წლის ნოემბერში პავლე პოტიოვკი თავის შტაბ-ბინაში გეორგიევსკში ჩავიდა. პოტიოვკინმა გადაწყვიტა საქსონელი უნგრეთში გაზრდილ რაინექსის მეშვეობით მოლაპარაკება დაეწყო ერეკლე მეორესთან. რაინექსმა ჯერ კიდევ 1776-78 წლებში კონსტანტინოპოლში მოგზაურობის დროს გაიცნო ენი-კოლოფაშვილი, რომელიც იქ ერეკლეს საგანგებო დავალებით იმყოფებოდა. 1779 წელს რაინექსი საქართველოში ჩამოვიდა. ერეკლემ მეორემ იგი სამსახურში აიყვანა, მაგრამ რამდენიმე ხნის შემდეგ რაინექსის საეჭვო ქცევამ ქართკახეთის მეფის უკმაყოფილება გამოიწვია, რის გამოც რაინექსი 1791 წელს რუსეთს გაემგზავრა. პეტერბურგში ჩავიდა, შემდეგ კი აღმოჩნდა პოტიოვკიდან, რომელმაც იგი 1792 წელს საქართველოში სპეციალური დავალებით მოავლინა. რაინექსის მეშვეობით პოტიოვკინმა წინადადება მისცა ერეკლეს, რათა რუსეთის მფარველობის მისაღებად დაეწყო მოლაპარაკება, ხოლო იმერეთის მეფეს სოლომონ პირველს ურჩია შერიგებოდა ერეკლეს და მასთან ერთობლივად ემოქმედნა საერთო მტრების წინააღმდეგ. ეკატერინეს მთავრობას აწყობდა, რომ საქართველოს მფარველობაში მიღების აქტი ერეკლეს მოთხოვნის საფუძველზე გაფორმებულიყო. ამიტომ ერეკლეს შესთავაზეს, რომ ამ საკითხზე ოფიციალური თხოვნა დაეწერა. მასთან მომგებიანი ხელშეკრულება გაეფორმებინა და იგი თავისი გავლენის ქვეშ მოექცია. რუსეთის მთავრობას კარგად ესმოდა ქართლში შექმნილი ვითარების თავისებურება და ქართლის ტახტის მაძიებელს ალექსანდრე ბაქარის ძეს თავისი დამპყრობელური მიზნებისათვის იყენებდა. სწორედ ამით აიხსნება ის ფაქტი, რომ თუ ერთის მხრივ პოტიოვკინი პავლე პოტიოვკიმს სწერდა სასურველი არ არის ალექსანდრეს წარმატებებიო, მეორეს მხრივ რუსეთის ხელისუფალი სრულიად არ ჩქარობდნენ, რომ ალექსანდრე ბატონიშვილი კავკასიიდან გაეძევებინათ. შემთხვევითი როდი იყო, რომ ფათ ალი ხანმა ალექსანდრე რუსეთის ხელისუფალს მხოლოდ 1793 წლის ნოემბერში გეორგიევსკის ტრაქტატის ხელმოწერის შემდეგ გადასცა. ერეკლემ რუსეთის საიმპერატორო სახლის სახელზე 1792 წლის 21 დეკემბერს გაგზავნა წარდგინება, სადაც ოფიციალურად ითხოვდა, რათა ქართლ-კახეთის სამეფო მიეღოთ რუსეთის იმპერიის მფარველობაში, ისე რომ არც სულთანსა და არც შაჰს არ შეძლებოდა საქართველოს მტრობა. თუ რუსეთს თურქეთთან ან ირანთან ომი მოუხდებოდა, ერეკლე მეორე რუსთა მხარეზე გამოსვლის პირობას იძლეოდა. ოღონდ რუსეთს უნდა ეზრუნა, რომ საქართველოსათვის ოსმალთა და ლეკთა მიერ მიტაცებული მხარეები დაებრუნებინა. რუსეთის იმპერატორს ერეკლე თხოვნით მიმართავდა, რათა ოფიციალურად გამოცხადებულიყო რუსეთის მფარველობა მისდამი და ისე, რომ მე შვილებს და მათ შთამომავლებს სამკვიდრო და ამდენი გარჯი და ღვაწლით დადებით აშენებული ქვეყანა არ დაკარგოდა, რომ ალექსანდრე ბაქარის ძის მსგავს ბედის მაძიებლებს უმეცარი ხალხი არ აჰყოლოდა. დასასრულ ერეკლემ მეორე ითხოვდა, რომ საქართველოში მუდმივად ყოფილიყო რუსეთის რეგულარული ჯარის 2 პოლკი.
რუსეთის მთავრობამ დეტალურად განიხილა ერეკლეს წინადადებები, ბოლოს კი საგარეო კოლეგიის წევრმა ბეზბოროდკომ ეკატერინე მეორესთან შეთანხმებით ხელშეკრულების საბოლოო ტექსტი ჩამოაყალიბა და ერეკლეს გამოუგზავნა დასამტკიცებლად. ერეკლემ იგი თავის დარბაზის წევრებთან ერთად განიხილა და მისი მიღება გადაწყვიტა. შემდეგი საუბარი მექნება დასავლეთ საქართველოს ტრაქტატის დადებამდე.